ბავშვთა დღესთან დაკავშირებით საბავშვო ბაღის აღსაზრდელების მონაწილეობით დღეს კონცერტი გაიმართა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტშიც. უმაღლესი სასწავლებლისა და ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანების ერთობლივ ღონისძიებაში ბათუმის მასშტაბით არსებული ყველა საბავშვო ბაღი მონაწილეობდა. Უნივერსიტეტთან ერთად ვაკეთებთ ღონისძიებას ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანება და ჩართული არის ყველა საბავშვო ბაღი და ყველა საბავშვო ბაღის უფროსი ჯგუფი წარმოადგენს თავთავიანთ ღონისძიებას, რასაც ძალიან, ну, ალბათ ხედავთ, როგორი ბედნიერები არიან ბავშვები და ამასთან ერთად ჩვენც ყველანი ვღებულობთ მონაწილეობას. ჩვენ ახლა საგანმანათლებლო კერაში ვართ და ძალიან კარგია, რომ უნივერსიტეტში ეს ტრადიცია დაიწყო და უპირველესად მინდა ვუსურვო მათ, რომ ისწავლონ, სრულფასოვანი განათლება მიიღონ, რადგან ხვალინდელი საქართველო, მართვისადავეები, აი ეს ყველაფერი მალე სწორედ ამ თაობაზე გადავა და ეს თაობა უნდა იყოს მზად ამისათვის.